ეთნიკურ წმენდასთან დაკავშირებით და სისტემურ შლეტასთან დაკავშირებით, რაც საქართველოს ორ ოკუპირებულ ტერიტორიაში მოეწყო, ასევე ძალიან საინტერესოა ორი კვლევა, რომ ერთი არის ანდერსონის, მეორე ბრუბეკერის, ერთი სათაური არის წარმოსახვითი საზოგადოებები, წარმოსახვითი კომუნები და მეორე სათაური არის ეთნიკურობა ჯგუფების გარეშე. ეს ორივე ცოტა რადიკალური ნაშრომია და ნაკლებ ყურადღებას ამახვილებს იმაზე, თუ რა მნიშვნელოვანი არის რეალურად, არ ვიცი, თუ რა მნიშვნელოვანი და წონიანია რეალურად ეთნიკური ნიშანი, თუმცა არის ერთი მიმართულებით ძალიან სწორად მსჯელობს ეს ორი ავტორი. სხვადასხვა პერიოდში არის ორივე წიგნი გამოსული, მაგალითად პირველი წარმოსახვითი საზოგადოებები პირველად გამოქვეყნდა 1993 წელს, ხოლო მეორე ბრუბეკერის ნაშრომი 2004 წელს, თუმცა ეს ორი ნაშრომი ერთმანეთს ავსებს რა მიმართულებით, რომ რეალურად ეთნიკური ნიშანი შესაძლოა გახდეს მანიპულირების საგანი, პოლიტიკური გადაწყობის, წაქეზების, სხვადასხვა მძიმე დანაშაულების ჩადენის საფუძველი. თუმცა ამას შესაძლოა ქონდეს პოზიტიური საფუძველიც. მაგალითად, შესაძლოა ეს გახდეს იმის საფუძველი, რომ საზოგადოების გარკვეული ნაწილი გაერთიანდეს, თუმცა როდესაც მანიპულირებასთან გვაქვს საქმე, ეს როგორც წესი გამოიყენება ხოლმე ქაოსისა და არეულობის მოსაწყობად, როგორც მოხდა მაგალითად 1990-იან წლებში ერთგვარი გადაწყობა ეთნიკური ნიშნის გარშემო. ნუ ეხლა იქიდან გამომდინარე, რა ეთნიკური წმენდას დატრიალდა აფხაზეთის კუთხეში, თუმცა ეს ყველას არ მოუწყვია, ხო, ყველა ეთნიკური უმცირესობა ამაში ჩართული არ იყო. დიდი ნაწილი იყო ესე გამოდის, იმიტომ რომ სხვანაირად ქართულდება ალბათ დიდი ნაწილი იყო ჩართული უდიდეს მე არ რომ სრული უმრავლესობა და აბსოლუტური უმრავლესობა და 90% და 100%, მაგრამ გარკვეული ნაწილი მნიშვნელოვანი ნაწილი იყო ჩართული სხვა შემთხვევაში ესეთი ხარისხით ვერ მოხდება. არ იქნებოდა ეს უზარმაზარი მსხვერპლიც, მაგრამ რეალურად როგორც უკვე შევთანხმდით, ეს იყო ერთგვარი წაქეზება და ერთგვარი ოკუპაციის ერთ-ერთი მთავარი ინსტრუმენტი, იმიტომ რომ ნოვართალია როდესაც შეიქმნა ეს ქაოტური გარემო, სწორედ მაშინ დაიწყო ეს სისტემური ძალადობა, სისტემური ჟლეტა და სისტემური გაუპატიურება, თავების დაჭრა და ასე შემდეგ. თუმცა რეალურად თუ შევხედავთ ამ სურას და უფრო დიდი მასშტაბით თუ შევხედავთ, ასევე არის ერთი ძალიან საინტერესო ფაქტორი, რომელზეც საუბრობს ბრუბეკერი, რომ ეს ბრუბეკერის და ანდერსონის ეს არის ეგრეთ წოდებული ჯგუფური მომენტუმის შექმნა, ანუ როდესაც ჯგუფების მანიპულირებაც ესე პირდაპირ არ ხდება, ანუ უბრალოდ მოწმედელთაზე წვიმა არ იწყება, როგორც წესი და შესაბამისად ამ ყველაფერს ქონდა შესაბამისი შედარებითი მომენტის დაწყება. ნუ აქვე თავიდანვე გასაგებია, რომ ეს ყველაფერი 90-იან წლებში არ გაჩენილა, ამისკენ მიდრეკილება და ეს ყველაფერი გაცილებით უფრო ადრე დაიწყო, რამდენიმე ათეული წლის წინ. ჯერ კიდე საბჭოთა კავშირის პერიოდში მწიფდებოდა ეს ყველაფერი და საბოლოო ჯამში, როდესაც მათ ამ მომზადებულ პროცესებს, რომელიც გარედან იყო პროვოცირებული, რა თქმა უნდა, შიგნითაც ჰქონდა რაღაც გარკვეული საფუძვლები, მაგრამ ამის შიგნითა საფუძვლები ყოველთვის არსებობს. თუნდაც ეთნიკურად მონოლითურ და ჰომოგენურ საზოგადოებაშიც კი, შიდა ჯგუფშიც კი არსებობს ყოველთვის რაღაც საფუძველი, რომელიც შეიძლება გამწვავდეს ზოგან მეტი საფრთხე, ზოგან ნაკლები. თუმცა აი ამ შემთხვევაში ეს გამწვავების საფუძველი, რომელიც იქნა პროვოცირებული გარედან, არის ძალიან კარგი მაგალითი რა არის ეთნიკური რიფრეიმინგის და ეთნიკური, ასე ვთქვათ, გადაწყობის, გადმოლაგების საფუძველი და მანიპულირების საგანი, როგორ შეიძლება გახდეს ეს გარე ძალისაგანი.